Kurdjanshi Sakhuravidan gadmovardneli 72 წლის მამაკაცი სიცოცხლე საფრთხე აღარ ემუქრება სენაკელი ნოდარკაშია, რომელიც დღეს გურჯანში სტიქიით დაზიანებულ სახლში მუშაობდა სახურავიდან ჩამოვარდა. კოშემ სხეულის სხვადასხვა დაზიანება მიიღო. დაზარალებული გურჯანის რაიონულ საავადმყოფოში გადაიყვანეს. ექიმების განმარტებით მამაკაც ორი ნეკნი აქვს გატეხილი, აღენიშნება დაბეჟელობები და მიღებული აქვს ტვინის შერყევა. დაზარალებული ეგრეთ წოდებული სოლიდარობის ჯგუფის წევრია, რომელიც კახეთში მიმდინარე აღდგენით სამუშაოებში მონაწილეობს. Იყო სიმაღლიდან ვარდნა, პაციენტს აღნიშნავდა კონკრეტის დახურული ტრავმა, ჩაუტა და შესაბამისი გამოკვლევები, დადგინდა მარჯვნივ ორი ნეკვის მოტეხილობა. ამჟამად პაციენტი ზოგადი მდგომარეობა სტაბილურია, დამაკმაყოფილებელია, სხვა რაიმე დამატებითი სამედიცინო ჩარევა არ დასჭირდება. დღეს პაციენტი გაიწერება ბინაზე დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაში.